გამარჯობა ბავშვებო. მე ნინო მასწავლებელი ვარ და ვიწყებთ გაკვეთილს პროფესიები. დააკვირდი სურათებს და დავაკავშიროთ ერთმანეთთან. რა კავშირი აქვს ამ სურათებს ერთმანეთთან? ანუ პირველ სურათზე ხატავს ადამიანი, მეორე სურათზე ფერად სიცხეებს, ხალისით, სიცილით ასხამს ჭურჭელში. მესამე სურათზე ადამიანები სპეციალურ ფორმებში დამდგარან და ბავშვებს ართობენ. მოდით შევასრულოთ დავალება და გავარკვიოთ დღეს რომელ პროფესიას გავიცნობთ. წავიკითხოთ, რა საქმიანობენ ამ პროფესიის ადამიანები და დავასახელოთ რომელ პროფესიაზეა საუბარი. ის არის მხატვარი, რომელიც მქმნის მულტფილმებს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ის არის ადამიანი, რომელიც აცოცხლებს დახატულ სურათებს. ის სტუმრების გამრთობია. თუ დაფიქრდები, მაშინ იტყვი, რომ რა თქმა უნდა თქვენ სწორად მიხვდით. მათ ანიმატორები ჰქვიათ. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ანიმატორებზე. ანიმატორებზე და ანიმატორის პროფესიაზე. რას ნიშნავს სიტყვა ანიმატორი და საიდან მომდინარეობს ის? სიტყვა ანიმაცია მომდინარეობს ლათინური ფუძიდან, რაც ნიშნავს სიცოცხლის მინიჭებას. სიტყვის პირველადი მნიშვნელობა, რომელიც არის სიცოცხლე, გამოიყენება ბევრად უფრო დიდი ხნის განმავლობაში, ვიდრე მოძრავი გამოსახულების საშუალება. ვინ იყო ემილ კოლი? და როგორ უკავშირდება მისი სახელი ანიმაციას? გრაფიკული ანიმაციის ფუძემდებლად ითვლება ფრანგი მხატვარი ემილ კოლი. ის იყო კარიკატურისტი. 1908 წლის 17 აგვისტოს პარიზში პირველად აჩვენეს მისი ნახატი ფილმი ფანტასმაგორია, რომელშიც კოლმა ანიმაციური, ანუ კადრობრივი გადაღების გამოყენებით გააცოცხლა, ანუ აამოძრავა თავისი პერსონაჟები. როგორ გააცოცხლა, ანუ როგორ აამოძრავა ემილ კოლიმ თავისი დახატული პერსონაჟები? წავიკითხოთ ინფორმაცია. კოლი 5 თვის განმავლობაში 1908 წლის თებერვლიდან ივნისამდე ხატავდა ანიმაციებს. 700 ნახატი შექმნა შავი ფანქრით თეთრ ქაღალდზე და შემდეგ ეს ნახატები დაბეჭდა ნეგატივზე. აი, სწორედ ამიტომ არის გამოსახულება თეთრი, ფონი კი შავი. ყველა ნახატი თანმიმდევრულად განალაგეს და ისე გადაიღეს კადრები, თითო კადრი 8 ნახატისგან შედგებოდა. ასე შეიქმნა ფანტასმაგორია, თითქმის 2-წუთიანი ანიმაცია წამში 16 კადრის სიხშირით. რას ეხება პირველი ანიმაცია? ანიმაციას ასეთი სიუჟეტი აქვს. ფანტომი, რომელშიც ანიმაციის მთავარი გმირია, ამოდის ბუშტიდან და იპარავს ქალის შლიაპას. შემდეგ იგი დადის ცხენით და სპილოთი, თუმცა აპატიმრებენ. შემდეგ ახერხებს თავის განთავისუფლებას და აგრძელებს ცხენით ჯირითს. აჭმევს თევზებს, შემდეგ ფანტოში აფრინდება ჰაერში. მას ისე ვიჭერენ საბოლოოდ, ფანტოში ყვავილად გადაიქცევა. ანიმაციის სიუჟეტი, რა თქმა უნდა, არ არის დახვეწილი. თუმცა იმ დროის ეს მოვლენა მსოფლიო დონის სენსაციად იქცა. ჩვენ შევეხეთ ანიმატორს, ანუ ადამიანს, რომელიც აცოცხლებს დახატულ სურათებს. ანიმატორს, როგორც მულტფილმის მხატვარს, აი ეს განვიხილეთ ჩვენ. ახლა ვისაუბრებთ ანიმატორებზე, რომელთა საქმიანობაც სტუმრების გართობა. ეს ანიმატორები სხვადასხვა მიმართულებით საქმიანობენ. სასტუმროს ანიმატორები, ბავშვთა წვეულებების ანიმატორები,
კორპორატიული პროგრამების ანიმატორები, სამეცნიერო წარმოდგენების ანიმატორები. შევავსოთ წინადადებები და კონტექსტის მიხედვით, რა თქმა უნდა, შევავსოთ წინადადებები და ყურადღება მივაქციოთ აი ამ წინადადების ფორმის სისწორეს. ანიმატორების ერთ-ერთი საქმიანობა სტუმრების გართობაა. მეორე მნიშვნელობით ანიმატორს სტუმრების გამრთობსაც უწოდებენ. ისინი მონაწილეობენ საბავშვო გასართობ პროგრამებში. სწორად გადავანაწილოთ მოცემული ფორმები წინადადებებში. ეს ანიმატორი კარგად ართობს ბავშვებს. მალხაზი კარგად ერთობა ამ გასართობ ცენტრში. ის ეცნობა ბავშვებს. ის თამაშის წესებს აცნობს ბავშვებს. ის ბავშვებისთვის უსაფრთხო და უზრუნველ გარემოს ქმნის. ის ბავშვებს უსაფრთხო და მზრუნველ გარემოს უქმნის. ის ბავშვებს მხიარულ საღამოს უწყობს. ის ბავშვებისთვის მხიარულ საღამოს აწყობს. შევადაროთ წინადადებები ერთმანეთს. ის ბავშვებისთვის უსაფრთხო გარემოს ქმნის. ქმნის ვისთვის? ბავშვებისთვის. ის ბავშვებს უსაფრთხო გარემოს უქმნის. უქმნის ვის? ბავშვებს. წავიკითხოთ განმარტებები და დავაკავშიროთ წინადადებასთან ეს განმარტებები. ჩვენ უნდა განმარტოთ შემდეგი სიტყვები: წარმოდგენა, წვეულება, ღონისძიება, პროგრამა. საგანგებოდ დაპატიჟებული ხალხისთვის გამართული დროსტარება, წვეულება, სცენაზე გამართული გასართობის სანახაობა, წარმოდგენა. წარმოდგენაზე შოუში და ასე შემდეგ შესაძლებელი ნომრების ჩამონათვალი, პროგრამა. რაიმე მიზნით ორგანიზებული თავშეყრა, ღონისძიება. გავეცნოთ განმარტებებს და მოვნიშნოთ სწორი ვარიანტები, რა თქმა უნდა, კონტექსტის მიხედვით. ანიმატორების ამ გუნდს ძალიან საინტერესო პროგრამა აქვს. პროგრამა ნიშნავს მუშაობის მოქმედების გეგმას, ძირითადი ამოცანების და მიზნებს, სასწავლო საგნის შინარს თუ შესასრულებელი ნომრების ჩამონათვალს. მაშ წინადადებაში ანიმატორების ამ გუნდს ძალიან საინტერესო პროგრამა აქვს. პროგრამა ნიშნავს შესასრულებელი ნომრების ჩამონათვალს. გვაქვს ასეთი წინადადება: კომპანიამ თავისი საქმიანობის განსახორციელებლად კონკრეტული პროგრამა წარადგინა. რას ნიშნავს პროგრამა კონტექსტის მიხედვით? მუშაობის მოქმედების გეგმა, ძირითადი ამოცანები და მიზნები, სასწავლო საგნის შინაარსი თუ შესასრულებელი ნომრების ჩამონათვალი. წინადადებაში კომპანიამ თავისი საქმიანობის განსახორციელებლად კონკრეტული პროგრამა წარადგინა. პროგრამა ნიშნავს მუშაობის მოქმედების გეგმას. წარმოდგენა სხვადასხვა მნიშვნელობით იხმარება. გავეცნოთ ამ მნიშვნელობებს და შევასრულოთ ეს კონკრეტული დავალება. წარმოდგენა ნიშნავს შეხედულება, აზრი. კიდევ სხვა მნიშვნელობით იხმარება წარმოდგენა: რისამე ცოდნა, გაგება. ასევე იხმარება წარმოდგენა ამ კონტექსტით: თეატრალური სანახაობა. წარმოდგენა, ანუ გააზრება, გონებით წარმოსახვა. წარმოდგენა, ამა თუ იმ დოკუმენტის ჩვენება. ახლა კი დავაკავშიროთ ერთმანეთთან. შეხედულება, აზრი, მას თავისთავზე დიდი წარმოდგენა აქვს. გააზრება, გონებით წარმოსახვა, ერთი წუთით წარმოიდგინე რა მოხდება. რისამე ცოდნა, გაგება. ეს რეზიუმე წარმოდგენას არ გვიქმნის მასზე. ამა თუ იმ დოკუმენტის ჩვენება, მან საინტერესო პროექტი წარმოადგინა. თეატრალური სანახაობა.
ანიმატორებმა სახალისო წარმოდგენა გამართეს. წავიკითხოთ და დავაკავშიროთ კონკრეტულად, რომელი ანიმატორი იგულისხმება. აქ ჩამოთვლილია ანიმატორთა, ანუ დასახელებები: კორპორატიული პროგრამების ანიმატორი, სასტუმროს ანიმატორი, ბავშვთა წვეულების ანიმატორი, სამეცნიერო წარმოდგენების ანიმატორი. მონაწილეობს საბავშვო გასართობ პროგრამებში. ეს არის ბავშვთა წვეულების ანიმატორი. უზრუნველყოფს სამეცნიერო შოუებს, როგორც ბავშვებისთვის, ისე დიდებისთვის. ეს არის სამეცნიერო წარმოდგენების ანიმატორი. მონაწილეობს კორპორატიულ საღამოებში. ეს არის კორპორატიული პროგრამების ანიმატორი. სასტუმროს ან კურორტის სტუმრებისათვის ქმნის გასართობ პროგრამას. ეს არის სასტუმროს ანიმატორი. დაუბრუნდეთ ანიმატორის მოვალეობებს და მათ პიროვნულ მახასიათებლებს. ანიმატორის ძირითადი მოვალეობებია სტუმრებისთვის გასართობი პროგრამების შეთავაზება, გასართობ პროგრამებსა და შოუებში მონაწილეობა, ბავშვებისთვის უსაფრთხო და ზრუნველი გარემოს შექმნა, ბავშვების მეთვალყურეობა და მათზე ზრუნვა ინდივიდუალური საჭიროების შესაბამისად, კოსტუმირებული გმირების განსახიერება და სხვადასხვა თამაშის ვიქტორინების მოწყობა და კონკურსების ჩატარება. ახლა რა პიროვნული თვისებები უნდა ჰქონდეს ანიმატორს? მოტივირებული, კომუნიკაბელური, ენერგიული, კრეატიული, მხიარული, უზრუნველი, თავაზიანი, სერვისზე ორიენტირებული და ორგანიზებული. შევადგინოთ წინადადებები. სტუმრებისთვის გასართობი პროგრამების შეთავაზება. ანიმატორი სტუმრებს სთავაზობენ გასართობ პროგრამებს. კოსტუმირებული გმირების განსახიერება. ანიმატორები განასახიერებენ კოსტუმირებულ გმირებს. ბავშვების მეთვალყურეობა და მათზე ზრუნვა. ანიმატორები მეთვალყურეობენ და ზრუნავენ ბავშვებზე. ახლა კი ვნახოთ, რა მოეთხოვებათ ანიმატორებს. მოვნიშნოთ ყველა ვარიანტი. მაგრამ სანამ მოვნიშნოთ, ასე ვთქვათ, ანიმატორების მოვალეობებს, მოდი წავიკითხოთ მოცემული წინადადებები. სამსახიობო განათლება, ვოკალური მონაცემები, ხელით მუშაობა, ქორეოგრაფიული მონაცემები, პლასტიკა, კარგად განვითარებული გემოვნების რეცეპტორები, დახვეწილი მეტყველება, სალარო აპარატთან მუშაობის ცოდნა. და ახლა კი შევარჩიოთ, თუ რა მოეთხოვება ანიმატორს. სამსახიობო განათლება, ვოკალური მონაცემები, ქორეოგრაფიული მონაცემები, პლასტიკა, დახვეწილი მეტყველება. მაშ მიაქციო ყურადღება, ჩვენ მოვნიშნეთ, რა მოთხოვნები აქვს წაყედებული ანიმატორს. მაგრამ აქ დაგვრჩა მოსანიშნი წინადადებები. სწორედ ეს არ მოეთხოვება ანიმატორს. ახლა მოვისმინოთ, რა არ მოეთხოვება ანიმატორს. ხელით მუშაობა, კარგად განვითარებული გემოვნების რეცეპტორები და სალარო აპარატთან მუშაობის ცოდნა. ახლა კი მოისმინე დავალება. წარმოიდგინე, რომ ხარ ანიმატორი. რისი შესრულება, რა სამუშაოების შესრულება, ვისი გართობა დაგჭირდება აი ამ შენი ანიმატორობის დროს. ამისთვის ნახეთ, უნდა შეადგინო გასართობი პროგრამა ბავშვებისთვის. დაწერე პროგრამა და გამოგვიგზავნე. დღეს შენ გაიცანი ანიმატორის პროფესია. თუ რა მოვალეობები აქვს, რა უნდა იცოდეს ანიმატორმა, როგორ უნდა მოექცეს ბავშვებს, როგორ უნდა გართოს ესა თუ ის საზოგადოება. გემშვიდობებით ბავშვებო, მომავალ შეხვედრამდე.
We'll be right back.